მინდა მიულოცოთ დღევანდელი დღე ყველა ვეტერანს. საქართველომ შეიტანა თავისი წვრილი ფაშიზმის დამარცხებაში. გაიღო ძალიან დიდი მსხვერპლი. Процентула ჩვენ თუ შევადარებთ კოალიციის წევრებისგან საქართველოს განიცადა ერთ-ერთი ყველაზე დიდი და გაიღო ერთ-ერთი ყველაზე დიდი მსხვერპლი. ული ვარ დღევანდელი დღით ჩემ ცხოვრებაში წარუშელი ყვალი დატოვა ბატონმა მინისტრმა თავის მომზადებით. დიდი ყურადღება გამოიჩინა, კეთილშობილება გამოიჩინა და ყველაფერ სიკეთეს. Усвоев ყველა ветеранс дитхан ситоцхлес, каргат ყოფნას, ჯანმრთელობას, დღეგრძელობას.